შეერთებული შტატების კონგრესი იძულებული გახდება წაახალისოს საქართველოს მიმართ შეერთებული შტატების პოლიტიკის შეცვლა. გადახედოს პირდაპირ დახმარებას და იმშელოს მიზნობრივ სანქციებზე პირების მიმართ, ვინც ძირს უთხრის საქართველოს დემოკრატიას და ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. ამ შინაარსის განცხადებები კონგრესის ორივე პალატაში გაკეთდა. საქართველოს პარლამენტში ეგრეთ წოდებული უცხოეთის აგენტის კანონპროექტის მესამე მოსმენით მიღებამდე და მას შემდეგაც. ახლა სტუდიაში ჩემი კოლეგა ეკა მაღალდაძე შემოგვიერთდება და გაგვაცნობს, როგორც ამერიკელი კანონმდებლების რეაქციებს, ასევე საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაციების შეფასებებს. ეკა, გამარჯობა და მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. შენ ჰქონდა შესაძლებლობა, რომ პირისპირ შეხვედროდე ამერიკელ სენატორებს და კონგრესმენებს და უშუალოდ მათგან მოგესმინა მათი რეაქციები. ჩვენ ვიხილეთ უამრავი საჯარო განცხადება, მათ შორის მიმართვა პრემიერ-მინისტრისადმი, მაგრამ რა შეგიძლია გვითხრა, რას ამბობენ ისინი შენთან საუბრისას? დიახ, პირველი, რასაც ისინი ჩვენთან საუბრისას ამბობენ, არის ის, თუ რამდენად იმედგაცრუებულნი არიან საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით, საქართველოს მმართველი გუნდის მიერ, მისი ლიდერების თუ წევრების მიერ გაკეთებული განცხადებებით და საერთოდ ქართული ოცნების მიერ არჩეული კურსით. კანონმდებლები, სენატორები ამ შემთხვევაში ამბობენ, რომ არ დატოვებენ მარტოს საქართველოს, ქართველ ხალხს, განსაკუთრებით კი მაშინ, როდესაც მოსახლეობის დიდი ნაწილი თანმიმდევრულად გამუდმებით ძალიან მტკიცედ და მკაფიოდ ცდილობს მსოფლიოს აჩვენოს, რომ მას სურს დემოკრატიულ ქვეყანაში ცხოვრება, რომ მას სურს იყოს ევროატლანტიკური ოჯახის წევრი. ჩვენ ვესაუბრეთ როგორც სენატორებს, ისე კონგრესმენებს და რაც ასევე მნიშვნელოვანია, როგორც დემოკრატიული, ისე რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებს. ისინი ამბობენ, რომ არ სურთ იხილონ საქართველო რუსულ ორბიტაზე და არ სურთ ნახონ, რომ საქართველო დაშორდება ba im არჩევანს, რაც ქართულმა ხალხმა დიდი ხნის წინ გააკეთა. ძალიან საინტერესოა ასევე ისიც, რომ ისინი გამუდმებით უსვამენ ხაზს იმას, რომ ამერიკა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, თითქმის 30 წლეულია, უჭერს მხარს საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს და განაგრძობს ამის მხარდაჭერას. რაც შეეხება ურთიერთობებს, როგორ გაგრძელდება ორი ქვეყნის ურთიერთობა, ისინი ამბობენ, რომ კონგრესში მსჯელობენ, ფიქრობენ იმაზე, თუ რა უნდა იყოს შესაბამისი პასუხი იმ ქმედებებზე, რაც ვნახეთ საქართველოში. ჩვენ ამ დღეების განმავლობაში ვხედავთ ამ განცხადებებს, როგორი მწუხარებით არის გამოთქმული ყველა ეს შესაძლო ზომები, რისი მიღებაც, როგორც თავად ამობენ, შეიძლება მოუწიოს ვაშინგტონს. და შეგვიძლია შენი ჩაწერილი კომენტარები ეხლა მოისმინოთ და მაყურებელსაც საშუალება მივცეთ მოისმინოს სენატორების და კონგრესმენების კომენტარები. ჩვენ ძალიან იმედგაცრუებულნი ვართ, ფიქრობთ ქართველი ხალხი გვეთანხმება. ესე წინააღმდეგება იმ რეფორმებს, რაც ჩვენ საქართველოში გვინახავს. ეს უკიდურესად იმედგამოცრუებელია. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს გავლენას ახდენს მათ ევროინტეგრაციაზე. ეს ამ მცდარი ნაბიჯი იმასთან მიმართებით, რაც ამ ქვეყნის ღირებულებებია და რის ჩვენებასაც ის ცდილობს. იმედი გვაქვს, ისინი ამას აღიარებენ და კურს შეცვლიან. არ მინდა საქართველოს რუსეთთან დაახლოება ვიხილო. ეს არჩეული პარლამენტის გადაწყვეტილებაა. მას ალბათ პრეზიდენტი ვეტოს დაადებს, რომელსაც შემდგომ დაძლევენ. ეს შემაშფოთებელი მიმართულებაა. ცხადია, საქართველოში ხალხს ეს აწუხებს და ქუჩაში გამოდის ამის გასაპროტესტებლად. ქვეყნის შიგნით პოლიტიკურად ბევრი რამ ხდება და ეს ჩვენი კონტროლის საგანი არა, მაგრამ ის, თუ როგორ ვითარდება მოვლენები, ნამდვილად შემაშფოთებელია. ფიქრობ, კონგრესი ფიქრობს, როგორ უპასუხოს იმას, რაც მოხდა. იქნება ეს სანქციების დაწესება საქართველოსთვის, მისი დემოკრატიის პროგრამებისთვის დაფინანსების შეჩერება თუ სხვა. უამრავი რამ არსებობს, რაც შეიძლება გაკეთდეს. შეიძლება არ ვიყო ექსპერტი საქართველოს პოლიტიკაში, მაგრამ ვიცი, რომ ქვეყანაში რუსეთის ჩარევა ახალი არაა. ეს დიდი ხანია ხდება და საკმაოდ აშკარაა. ქართველებს უნდა შეეძლოთ იმის გაკეთება, რაც სჭირდებათ საკუთარი ქვეყნის დასაცავად. იმისგან, რასაც ბატონი პუტინი ცდილობს. აღადგინოს საბჭოთა კავშირი და რუსეთის იმპერია. ასე რომ ეს საკმაოდ შეესაბამება. თანმიმდევრულია იმ ყველაფერთან, რაც, როგორც ვიცით, ბატონი პუტინის მიზნებია ევროპაში და კონკრეტულად ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში. ეგა ეს ოფიციალური განცხადებები ვაშინგტონიდან, სენატორების, კონგრესმენების შეფასებები და მაყურებელმა უკვე იხილა პროფესორ ფუკუიამას ინტერვიუ და ის ამბობს, რომ
მას მიაჩნია, რომ ქართული ოცნების მიზანია ეს კანონი ზუსტად ისე, როგორც მოსკოვში, გამოიყენონ საკუთარი კრიტიკოსებისა და ოპონენტების წინააღმდეგ და ის ამბობს, რომ ქართულმა ოცნებამ უკვე დაიწყო ამ კანონის გამოყენება იქამდე, ვიდრე ის ძალაში შევიდოდა. საინტერესოა, რას ფიქრობენ ავტორიტეტული უფლებადამცველი ორგანიზაციები, რომლებსაც ჩვენ ასევე ესაუბრე, ჩვენ უკვე ვნახეთ საერთაშორისო ამნისტიის საკმაოდ ძიმე შეფასება, როდესაც ორგანიზაციამ თქვა, რომ არსებობს განცდა, რომ დემონსტრანტების წინააღმდეგ სადამსჯელო ოპერაციებს ატარებს რიგ შემთხვევებში სამართალდამცავი უწყებები. დიახ, ნამდვილად ამ საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის არ არის ახალი ეს კანონი და ამ კანონის კრიტიკა. მსგავსი კანონი, რომელიც ჩარშენ იყო ინიცირებული, ისიც კრიტიკის საგანი იყო ამ ორგანიზაციების მხრიდან და როგორც შენ თქვი, ისინი უკვე წლების განმავლობაში აკრიტიკებენ და აკვირდებიან იმ მოვლენებს, როგორ განვითარდა პროცესები ქვეყნებში, როგორიც არის რუსეთი ან ბელარუსი, სადაც მსგავსი და კიდევ უფრო დამძიმებული ტიპის მსგავსი სულისკვეთების კანონმდებლობამ შეავიწროვა და ჩაახშო დამოუკიდებელი აზრი, დამოუკიდებელი მედია, კრიტიკა და ოპონენტების მოსაზრებები და მათი უფლებები. საინტერესო ასპექტი, რასაც ისეთი ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობენ ჩვენთან საუბარში, როგორებიც არის მაგალითად საერთაშორისო ამნისტია, Freedom House, Human Rights Watch, არის არამხოლოდ ის თუ რატომ არის ეს კანონი მათი აზრით რეპრესიული, არამედ ისიც თუ როგორ არის ეს კანონი მიღებული. რა რიტორიკაში არის გახვეული, ასე ვთქვათ, მთელი ეს პროცესი. ამ ყველაფერში იგულისხმება მათი თქმით მმართველი გუნდის განცხადებები, მათ შორის ბიძინა ივანიშვილის განცხადებები, ერთგვარი მუქარა ან მუქარა დახმული განცხადებები ოპოზიციის მიმართ, ის არნახული მასშტაბური კამპანია, მაგალითად შეურაცხყოფელი ზარები, გაკრული ბანერები, ქვეყნის მოღალატეების იარლიყების მიწებება კრიტიკულად განწყობილი მოქალაქეებისთვის და ასე შემდეგ. საერთაშორისო ორგანიზაციები ამბობენ, რომ აი ამ კანონის რეპრესიულ ბუნებაზე სწორედ ესეც მიუთითებს და სწორედ ეს ქმნის მათ კიდევ უფრო მეტ და ცუდის მოლოდინს. ეკა, დიდი მადლობა, რომ გაგვაცანე ეს განცხადებები. მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა, ეხა მაყურებელს შეუძლია მოისმინოს სწორედ ეს შეფასებები უფლებადამცველი ორგანიზაციების. ეს არ ეხება გამჭვირვალობას, მეტიც მართველმა გუნდმა, პრემიერ-მინისტრმა, ბიძინა ივანიშვილმა და კანონის სხვა მომხრეებმა მკაფიოდ განაცხადეს, რომ ისინი აპირებენ გამოიყენონ ეს კანონი იმ არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედია საშუალებების გასაჩუმებლად და გასარიყად, რომლებიც ყველაზე მეტად აკრიტიკებენ მთავრობას. მთავრობის პრობლემა არაა ის, რომ ეს არასამთავრობოები და მედია საშუალებები უცხოურ დაფინანსებას იღებენ. არამედ მათი პრობლემა ისაა, რომ ისინი აკრიტიკებენ მთავრობის ქმედებებს, მის პოლიტიკას და ამით გამოწვევას უქმნიან ხელისუფლებას. გამჭვირვალობა არის არგუმენტი, რომელიც რეგიონის სხვა ქვეყნებშიც მოვისმინეთ, მაგრამ მან დროის გამოცდას ნამდვილად ვერ გაუძლო. შეურაცხყოფის კამპანიის პოსტერების, ანონიმური სატელეფონო ზარების პარალელურად ისმის ხელოვნურად შექმნილი არგუმენტი თითქოს და სადღაც სამოქალაქო საზოგადოებაში ხდება გაღვივება, წაქეზება, რაღაც საწინააღმდეგო აქტივობის, რაც ჩვენ არ გვინახავს და არც მშვიდობიანი პროტესტისას გამოვლენილა. ეს არის კომბინაცია, ეს არის არამხოლოდ კანონი, რომელიც თავისთავად რეპრესიულია და მშვიდობიან და განვითარების ხელშემწყობ სამოქალაქო საზოგადოებას უშლის ხელს და იარლიხს აწებებს, არამედ ასევე ძალიან ძალადობრივი გზითაა მიღებული.